ამერიკელი ვეტერანი მეთიუ პარკერი ვარშავიდან უკრაინისკენ მიმავალ გზაზეა. ის ერთ-ერთია იმ უცხოელ მოხალისეებს შორის, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ რუსეთთან ომში უკრაინის მხარეს იბრძოლონ. საერთაშორისო ლეგიონში პარკერის სამსახური უკრაინელი სამხედროების გაწვრთნა იქნება. ბოლოდინები არ გვაქვს, უნდა ვნახო რა საქმე მელოდება წინ. უნდა ვნახო რამდენი სამხედროა, რა ფორმაშია სამხედრო ტექნიკა და ამის შემდეგ მეცოდინება რა არის კონკრეტულ მომენტში ჩემი საქმე. ვეტერანი 22 წლიანი გამოცდილებით ამბობს, რომ საომარი დღეები უკან მოიტოვა და ახლა პირებს უკრაინას დაეხმაროს ომის შეჩერებაში. 2022 წელია, რატომ ვიბრძვით? რატომ ვერ მივედით იმ მომენტამდე, რომ ბრძოლის ნაცვლად შევძლოთ, დავსხდეთ და მოვილაპარაკოთ? საკმარისია, ჩვენი საზოგადოებები მზად უნდა იყვნენ. შუა საუკუნეები აღარაა, განათლება, ტექნოლოგიები გვაქვს და პროგრესი უნდა გვქონდეს. პარკერი ბოსნიაში, ერაყში, ავღანეთში და სხვა ცხელ წერტილებში იბრძოდა. ამბობს, რომ რუსეთის აგრესია უკრაინის წინააღმდეგ ცივილიზაციისთვის ბრძოლაა. ომი უკრაინაში 2014 წელს დაიწყო, თუმცა ყველაფერი გაცილებით უფრო შორს მიდის. ყველა ფიქრობს, რომ 2014 წელს დაიწყო, თუმცა ეს ასე არა. ამაზე გაცილებით ადრე მაშინ დაიწყო, როდესაც უკრაინა საბჭოთა კავშირის წევრი იყო. ეს ძველი დავები და ძველი დაპირისპირებებია, რომლებიც დაბრუნდა ვინაიდან ის ძველი თაობიდან ახალს გადაეცა. სიძულვილი თაობებს გადაეცემა, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გამოღვიძების ზარია ევროპისთვის. ვერაზროს წარმოიდგენდნენ, რომ ომი ისევ მოხდებოდა. This is really important because Contact front. პარკერი სამხედროებს ჯერ პოლონეთში წვრთნის, შემდეგ კი უკვე საომარ ველზე უკრაინაში. The decision was based on a გადაწყვეტილება პოლიტიკური ნების მიხედვით მივიღეთ, რომ მთელი მსოფლიოდან ის ხალხი მოგვეწვია, ვისაც უკრაინის, უკრაინელი ხალხისა და ჩვენი ერის მხარდაჭერა სურს, რუსეთის ფედერაციის ტერორიზმისა და აგრესიის წინააღმდეგ. სემერაკი, რომელიც უკრაინის მთავრობის ყოფილი წევრია, ამბობს, რომ მოხალისეები მთელი მსოფლიოდან გამოთქვამენ სურვილს უკრაინაში ჩავიდნენ, თუმცა ისინი გარკვეულ მოთხოვნილებებს უნდა აკმაყოფილებდნენ. And see that is ძალიან ნათელი და გასაგები მოთხოვნები გვაქვს. მაგალითად, ისინი უნდა იყვნენ 30-დან 45 წლამდე. კონდეთ სამხედრო და ბრძოლის გამოცდილება. ძირითადად ვეტერანები გვერდებიან. მეთიუ პარკერი 50 წელს გადაცილებულია და ასაკობრივ მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდა, თუმცა მისი საქმიანობისა და გამოცდილების დეტალურად შესწავლის შემდეგ უკრაინულმა ჯარმა ის სიამოვნებით აიყვანა, რათა სამხედროები გაწვრთნას.